ფორმულა ნიუსისთვის ექსკლუზიურად გახდა ცნობილი, რომ ქართული ოცნება და პატრიოტთა ალიანსი გარკვეულ საკითხებზე შეთანხმდნენ. ირკვევა, რომ პარლამენტში ავთანდილ ენუქიძის შემდეგ შესვლას ზაზა, გელა, მიქაძეც გეგმავს. ეს კი იმის გარანტია, რომ პატრიოტთა ალიანს არ შეუწყდება დაფინანსება, რადგან ქართულმა ოცნებამ პარტიების დაფინანსების შესახებ კანონპროექტი ჩაასწორა. დოკუმენტში ახლა წერია, რომ დაფინანსებას იღებს ის პარტია, ვინც გაკუთვნილი მანდატების 9 ხევარს მაინც აითვისებს. ამ პირობას კი პატრიოტთა ალიანსი უკვე აკმაყოფილებს. ჩემი კოლეგა ქეთი ხიდიშელი მუშაობს თემაზე, ის პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ქეთი, თავად ზაზა გელა მიქაძემ თუ დაადასტურა ეს ინფორმაცია შენთან საუბარში? საფოს ზაზა მიქაძესთან დაკავშირებას დილიდან ვცდილობ, თუმცა ის ჩვენს ზარებს არ პასუხობს. შესაბამისად, ამ ფაქტის გადამოწმება შევეცადეთ პატრიოტთა ალიანსის ლიდერებთან. გოჩა თევდორაძე არ გამორიცხავს, რომ ქართულმა ოცნებამ სცადოს ინდივიდუალური მოლაპარაკების გზით გადაიბიროს მათი პარტიის წარმომადგენლები. კონკრეტულად კითხვაზე შედის თუ არა ზაზა მიქაძე საკანონმდებლო ორგანოში. გოჩა თევდორაძე ამბობს, რომ მას ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვს. რა შეეხება ზაზა მიქაძეს, ის არის პატრიოტთა ალიანსის მეხუთე ნომერი და მას საკანონმდებლო ორგანოში შესვლის შანსი გაუჩნდა მას შემდეგ, რაც პარტიამ არ ჩახსნა სიები და ამავდროულად პარტიის 3 დეპუტატმა უარი თქვა მანდატზე. ახლა ზაზა მიქაძეს შანსი აქვს, რომ გიორგი ლომიას ადგილმონაცვლის სტატუსით შევიდეს საკანონმდებლო ორგანოში. ბუნებრივია, ჩვენ ამ სქემასთან დაკავშირებითაც დავუსვით შეკითხვა გოჩა თევდორაძეს, თუმცა ის ამბობს, რომ ეს შორეული პერსპექტივაა. ქართული ოცნება ხო სხვაგვარად ვერ უკეთებს ლეგიტიმაციას ამ გაყალბებული არჩევნებით მოსულ პარლამენტს, ვასურს ვინმე გადაიბიროს, მოისყიდოს, ეს არის მათი მექანიზმი და არა ქვეყნის უკეთესი ხვალინდელი დღისთვის ზრუნვა. აი ზაზა მიქაძეზე გავიგეთ ჩვენ, რომ შესაძლებელია ისიც შევიდეს პარლამენტში ადგილმონაცვლის სტატუსით, თუ ადასტურებს ამ ინფორმაციას? ადგილმონაცვლის თემაზე ჯერ საუბარი საერთოდ არ არის. ქართული ოცნება იმასაც ამბობს, რომ თვეები გაწელავს კიდევ ამ პროცესს. ჯერ ჩვენი უფლება მოსილებად შეწყვეტილი არ არის, ვინც განცხადებები დავწეროთ, ამიტომ ამჟამად ამ თემაზე საუბარი, მე ვფიქრობ, რომ ეს რაღაც ისეთ მოგონილ თემაზე საუბარი ამ წუთში. 3-4 მანდატი გქონდა სულ ამ გაყალბებით მოწვეულ არჩევნებ პარლამენტში და ამ 4 მანდატის ფლობელიდან 3-მა მიმართეთ განცხადებით, რომ უფლებამოსილება შეგვიწყვიტონ. ზაზა მიქაძე იქნება მეორე დეპუტატი, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში პატრიოტთა ალიანსის მხრიდან შევა. ეს კი არის იმის გარანტი, რომ ირმა ინეშვილის პარტია მიიღებს დაფინანსებას ბიუჯეტიდან. ფორმულა ნიუსის ინფორმაციით, პატრიოტთა ალიანსისა და ქართული ოცნების გარიგების მთავარი საგანი სწორედ ეს იყო და სწორედ აი ამ შეთანხმების საფუძველზე ჩაიდო საკანონმდებლო ინიციატივაში კონკრეტული დეფინიცია, რომ ის პარტია, რომლის დეპუტატთა ნაწილი მაინც შეინარჩუნებს მანდატებს, არ მოეხსნებათ ბიუჯეტიდან დაფინანსება. ბუნებრივია, ჩვენ ამ ინფორმაციის გადამოწმება შევეცადეთ ქართული ოცნების წარმომადგენლებთან, ჩავწერეთ კანონპროექტის ავტორებს, თუმცა მათ დეტალებზე საუბარი არ სურთ. გაქვთ თუ არა პატრიოტთა ალიანსთან მოლაპარაკებები პარლამენტში შესვლის შესახებ? პატრიოტთა ალიანსი ხარ შევიდა პარლამენტში. სახელმწიფო ბიუჯეტიდან თანხის მხოლოდ ის პარტია მიიღებს, რომელიც პარლამენტის წევრის მანდატის 9 ხევარს მაინც აითვისებს. რატომ ჩაიდო ეს დეფინიცია კანონში? სამართლიანი არის ის მიდგომა, რომ ამ შემთხვევაში 9 ხევარზე მაინც არის აქცენტი გაკეთებული. ანუ თუ ვთქვათ 4 დეპუტატი არის წარმოდგენილი, 2 მაინც უნდა იყოს უფლებამოსილებით უკვე სარგებლობდეს. თუ არის 10-ზე საუბარი, უნდა სარგებლობდეს 5 წევრი მაინც. თუ 1-ზეა, ცხადი ამ შემთხვევაში, ან უნდა შევიდეს ის ან. ეს გადაწყვეტილება ხომ არ უკავშირდება პატრიოტთა ალიანსს? ჩვენ ინფორმაციით 4 დეპუტატიდან 2 აპირებს შემოსვლას. ჩვენ არც ერთ გადაწყვეტილებას არ ვიღებთ რომელიმე სუბიექტზე მორგებით. არა აქვს ამას მნიშვნელობა, ეს არის პოლიტიკური თუ სხვა მიმართულებით. ჩვენ ყველა გადაწყვეტილებას ვიღებთ იმ სამართლიანობის პრინციპიდან გამომდინარე, რომელმაც უნდა იმუშაოს არამხოლოდ დღეს და ხოლმე, არამედ გრძელვადიან პერსპექტივაში. მანდატის შეჩერების მოთხოვნით საკანონმდებლო ორგანოს თითქმის ყველა ოპოზიციურმა პარტიამ მიმართა, თუმცა სიების ანულირებაზე უარი თქვა 3 პოლიტიკურმა პარტიამ. მათ შორის არის სწორედ პატრიოტთა ალიანსი და სწორედ აი ამის გამო ზაზა მიქაძეს აქვს შანსი, რომ ადგილმონაცვლის სტატუსით შევიდეს საკანონმდებლო ორგანოში. არ არის გამორიცხული, რომ სწორედ ეს იყოს ის სამართლებრივ-პოლიტიკური სვლა, რომელზეც ირაკლი კობახიძე საუბრობს.